დღეს ცნობილი გახდა, რომ საქართველომ რუსულ ენერგოგიგანტთან ინტერრაოსთან 76 მილიონ დოლარიანი საარბიტრაჟო დავა, რომელიც 2017 წლიდან მიმდინარეობდა, წააგო. ჩვენმა ქვეყანამ ასევე წააგო სტოკჰოლმის საარბიტრაჟო ტრიბუნალში მიმდინარე კიდევ ერთი პარალელური დავა, ასევე ინტერრაოსთან, რომლის ფარგლებშიც ქვეყანას 112 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა. ჩვენ არ ვიცით ამ ორი განაჩენიდან რომლის გადახდა მოუწევს საქართველოს, რადგან არსებული განმარტებით ორივე დავის კომპენსაცია არ იკრიბება. Ჩვენს მაყურებელს მოკლედ შევახსენებ, რატომ დაიწყო დავა ინტერრაოსა და საქართველოს მთავრობას შორის. Მიზეზი სატარიფო გაუგებრობაა, რომელიც 2015 წელს შეიცვალა. ინვესტორის არგუმენტი იყო ის, რომ საქართველომ საინვესტიციო შეთანხმებისა და საინვესტიციო მემორანდუმის პირობები დაარღვია და ამით კომპანიას მრავალმილიონიანი ზარალი მიადგა. Საქმე ისაა, რომ სემეკის მხრიდან ტარიფების გაანგარიშების მეთოდოლოგიაში 2014 წელს ცვლილება შევიდა, რის გამოც ტარიფები შემცირდა. ხოლო ლარის გაოფასურებით მიღებული დანაკარგი ამ მეთოდოლოგიაში არ აისახა. კომპანიამ მთავრობას ტარიფების შეცვლაზე 2016 წელს მიმართა, თუმცა უარის მიღების გამო ინტერრაო არბიტრაჟში წავიდა. Როგორც თავად თელასის 2012 წლის მართველობითი ანგარიშიდან ირკვევა, ინტერრაოსა და საქართველოს მთავრობას შორის 2011 წლის 31 მარტს გაფორმებული მემორანდუმი, სადაც გაფორმდა მემორანდუმი, სადაც საქართველოს მთავრობა კომპანიას აძლევდა გარანტიას, რომ 15 წლის განმავლობაში საქართველოში დენის ტარიფის შემცირებისკენ არ გადაიხედებოდა. Გიგა, საინტერესოა რა პოზიცია აქვს ხელისუფლებას და მთავრობას? Gheorghe, ჩვენ ვიცით, რომ დღეს საქართველოს უპირველესად მთავრობის სხდომა გაიმართა. Სხდომის მიმდინარეობისას, როგორც ყოველთვის, ჩვენ მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურს ვუთხარით, რომ ლევან დავითაშვილთან ჰქონდა გარკვეული კითხვები არბიტრაჟთან დაკავშირებით, თუმცა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ ეკონომიკის მინისტრი, ვიცე-პრემიერი მედიასთან არ გამოჩენილა. შესაბამისად, ჩვენ ვერ მოგვეცა იმის საშუალება, რომ კითხვები დაგვესვა, თუნდაც ისიც საინტერესოა, რომელი თანხის გადახდა მოუწევს საქართველოს ხელისუფლებას ჩვენი ფულით. თუმცა დღეს გიორგი ისაკაძე ესაუბრა ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს, რომეო მიქაუტაძეს, და რომეო მიქაუტაძემ განაცხადა, რომ არბიტრაჟის შედეგად, ანუ ეს 200 მილიონ ლართან შედარებით, ეს შედეგი არის უფრო ნაკლები და შესაბამისად მისი თქმით საქართველოს მთავრობამ ქვეყნის ინტერესები დაიცვა. ჩვენ შეგვიძლია ახლა რომეო მიქაუტაძის განცხადება მოვისმინოთ. Ნაკლები თანხის დაკისრება მოხდა ჩვენი ქვეყნისთვის, ვიდრე ეს იყო მოთხოვნილი. შესაძლებელია მეტიც ყოფილიყო თანხა, ბატონო. მოთხოვნილი იყო 200 მილიონზე მეტი და ჩვენ, ასე ვთქვათ, იმ ფარგლებში დავიცავით ჩვენი ინტერესები და ვთვლით, რომ თავის დროზე გარკვეული ტარიფების არ გაზრდით, ჩვენმა მოსახლეობამ, ასე ვთქვათ, შესაბამისი ბენეფიტი მიიღო. Შეიძლება ითქვას, რომ ქართული ოცნების დღევანდელი message box-ი ფაქტობრივად ერთნაირი იყო. Არ ვიცი, რომეო მიქაუტაძემ გადაიწერა კახაკალაძისგან თუ კახაკალაძემ რომეო მიქაუტაძისგან, თუმცა ორივე ეს განცხადება დღეს იყო ერთნაირი. Მაგალითად, ენერგეტიკის ყოფილმა მინისტრმა, ამ შემთხვევაში კახაკალაძეს გულისხმობ, ასევე განაცხადა, რომ კომპანია თავიდან ითხოვდა 200 მილიონის გადახდას, თუმცა ახლა უფრო ნაკლების გადახდა უწევს საქართველოს, რაც არის ნიშნული დობოვანი. და კახაკალაძემ აღნიშნა, რომ ამით საქართველოს, ანუ საქართველოს მთავრობამ არ მისცა კომპანიას იმის უფლება, რომ ამდენი თანხა მოეთხოვა და ქვეყანას გადაეხა, და შესაბამისად ამით საქართველო კი არ დაზარალდა, არამედ თანხები დაიზოგა, როგორც კალაძემ განაცხადა. Ჩვენ წარმოგიდგენიათ, ახლა მაშინ ხელი რომ მომეწერა იმაზე, რომ თელას ინტერაოს მიეღო 200 მილიონი. Რა მოხდებოდა და რას დამატეხავდნენ თავს? შესაბამისად, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, იმიტომ მაშინ ვფიქრობდით, რომ არ ეკუთვნოდა ამ კომპანიას 200 მილიონი და პირდაპირ უთხარით, რომ წავიდეთ, ვიდაოთ. Გიგა, ჩვენ როგორც ვიცით, საკითხს ირინა მიროლავაც გამოეხმაურა, რას ამბობს სემეკის ყოფილი თავმჯდომარე აღნიშნულ მოვლენასთან დაკავშირებით. Gheorghe, Irina Milorava, rusul kompaniastan, sakartvelos mtavrobis mier gaformebul memorandums aritsnobs, rogorc man ganatsqada, tumtsa miichnevs, rom monopoliebi, rogorc misi tkmit, im shemtkhovashi Interrao iqo, tarifs unda morgeboda. Semekis qopili tamshdomari irtsuneba, rom dava am shemtkhovashi ara tarifis tsvlil shemtsirebas, aramed ekheboda imas, rom shemdeg ukve, rodesats 2015 tsels maregulirebelma komisiam tarifebi gazarda 40
procentit, Interrao ითხოვდა, რომ კიდევ გაზრდილიყო ტარიფები და როგორც ირინა მილორავამ აღნიშნა, სწორედ ამ кейსზე მიმდინარეობდა დავა. თუმცა ირინა მილორავამ ეს განცხადება დღეს BMG-ის გადაცემა ანალიტიკაში გააკეთა და წამყვანის კითხვაზე მიიღებდა თუ არა იმავე გადაწყვეტილებას სემეკი დღესაც, ანუ ირინა მილორავა მაგალითად დღესაც როგორიც მაშინ მიიღო, ირინა მილორავა თქვა რომ კი. Ar vizionat titon memorandum, ar vizionat titon arbitrajez gadațcotilebas, ranațil și da sa buta aies, ramden milion sa sa chestrep, sa am sotas cu eganas. Pact in amdula de sa risro, brode sa stare fit ginde buda, mașin, da hlobit mod holna e o oras milion de metri o, tu sorat mahsos, da nu, ședegi tatka isret tatka. Interraustan წაგებულ არბიტრაჟს დღეს ბიზნესმენი და ყოფილი პოლიტიკოსი ირაკლიო ქრიაშვილიც გამოეხმაურა. სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ განცხადებაში პოლიტიკური ნაწილიც იყო შეგარეული, თუმცა ოქროაშვილი ხსნის, რომ ეს გადასახდელი თანხა, რომელიც დაეკისრა მთავრობას, ეს არის ხალხის გადასახდელი და ჩვენმა საქმიანო მაყურებელმა დარწმუნებული ვარ იცის, რომ ეს ფული უნდა გადავიხადოთ ჩვენ გადასახადის გადამხდელებმა. აქვე მინდა ჩვენს საქმიან მაყურებელს ვუთხრა, რომ მომდევნო წლებში საქართველოს მთავრობა სასამართლო დავებში დაკისრებული სანქციების მოცულობის ზრდას ვარაუდობს და ეს არის აღნიშნული სწორედ 2023 წლის ბიუჯეტის ფისკალური რისკების ანალიზში.